გამარჯობა. ეს ვასმედია და მე ამ განაცემის სამყვანი ვასიკო სუბიექტურ ოდიშვილი გახლავართ. ძველად თურმე როცა მტრების უთვალავი ჯარები მოდიოდნენ რომ გაეღოთ საქართველოს კარები, მამაკაცებს გვერდით ყავდათ ვით ფოლადის ფარები და მტრებს მათთან ერთად სემდნენ საქართველოს ქალები. ხელჩართული ჩხუბი საქართველოს პარლამენტში დეპუტატები ეკა ბესელია და ვანო ზარდიაშვილი ერთმანეთს ფიზიკურად დაუპირისპირდნენ. კონფლიქტი კი იურიდიულ საკითხთა კომიტეტის ხდომაზე მოხდა, სადაც უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატს უსმენდნენ. ხო, ვეცდები ცოტა ჰაგიოგრაფიულად გადმოგცეთ მომხდარ. დამჯიღითა სცემდა პირსა მისსა, უწყალოდა და თმითა მიმოითრევდა, ვითარცა მხეცი მძვინარი ყიოდა და იზახდა ვითარცა წოფი. უნდა შევიდეთ ახლა ქალბატონი ბესელიას მდგომარეობაში. ადრე ვინც არ მოწონდა, პირდაპირ მიკროფონს უთიშავდა ხოლმე. ახლა კი ესბერგეტი აღარ აქვს და ასეთი ფორმით დაუხშო ოპონენტს საინფორმაციო ღრუ. თან ახლა დახშობაც არის და დახშობაც. ისე შეაშინა კაცი მაგის მერე დამუწული პირით ამთქნარებს. თუმცა საქმე პოლიტიკოსთან გვაქვს და ახლა მაგის გაჩუმებას მარტო საინფორმაციო ღრუს მომუჭმა ვერ უშველის. ეგ ისეთია, სხვა ღრუებიდანაც დაიწყებს ჭიკჭიკს. მოკლედ ამ ერთმა ქალმა უკვე მუშტი კრივში საჯობა კაცებს და კიდევ კარგი გედევან ფოფხაძეც ქალი არ არის თორემ. ერთი აქედან ჩაავლებდა ზარდიაშვილს, მეორე იქიდან და გაწიწკნიდნენ შუას. თუმცა ახლა არც ამ შემთხვევაში ყოფილა გედევანი უსაკმოდ. ყველაფერი კი გედევან ფოფხაძის გამოსვლით დაიწყო. სიტყვა მორალი გახდა დღეს დაპირისპირების მთავარი მიზეზი. შენი პოზიცია და შენი მორალური ხედვები ვიცი მე არ გიკამათები, მაგრამ ჩვენთან ყველაფერი გარკვეულია. ხედავთ, გედევან ფოფხაძეც აქტიურობდა და იწევდა კიდეც ზარდიაშვილზე. მაგრამ ყურადღება არავის მიუქცევია მისთვის. ყველა მიცის, რომ გედევანმა რომ გიკბინოს, საშიში არ არის. დასანანი მხოლოდ ის არის, რომ ეს აქტიურობაც არ ჩაუთვალეს. თამაშ გარეში იყავი. მოკლედ, ასეა თუ ისე ამერიდან პარლამენტში რაღაც შეიძლება. კერძოდ კი ის, რომ ყველა მოერიდება გედი ფოფხაძეს. ახლა შეიძლება არ შეეშინდეთ, მაგრამ იმიტომ მაინც მოერიდებიან, რომ ბოლომდე მიუშვან და ნახონ რა შეუძლია. ამ ყველაფრის შეხედვარე კი ერთ რამეს მივხვდი. ერთი ეკა ბესელია ყველას გჭირდება. ოღონდ პირი არა, შუბლი რომ დაგვიჭიროს, შუბლი, თორემ ვიხრჩობით უკვე მთელი ერი საკუთარ ამონაღებში.